საღამოში დღევანდელი კონსილიუმი დაიწყო და ჩემს ბეს დღეს ვისაუბრებ ჩემს აზრით ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. როგორია პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის დღის რეჟიმი და რამდენად აქვს მაგ შექმნილი დასვენებისა და დროსტარების პირობები. დღევანდელი კონსილიუმის წევრია ბატონი გია გორგოძე, ჩემი მეგობარი გია და ჩვენ დღეს გავიხილავთ დაჩის ძაჩსაგურიას რეგადასული აქტიურობის საკითხს. Ну, შეიძლება თქო კომპაქტების საკითხსაც. ჩვენ ყოველას გვახსოვს ცოტა ხნის წინ, გარკვეულ რაღაცა წლების იყო, რაღაცა ესე ვთქვა, შეიძლება 2-3 წლის წინ გადიოდა ვიდეოს სიუჟეტები, როგორ არაცილდებ პრეზიდენტს სუში ბარში ვახშობას. მიშა, ვიცი პარები დესინია, შეხარ გაპარვაში მაგარი. იყოხე, მიშა, გაიქეცი, მიშა, გაიქეცი. შენ შიშარა, შენ ხსოვ. რატო, რა გინდა, ვერ გავიგე, პროტოვარზე ვერ გავდავს, ხე? პროტოვარი შეიძლება ისე საქართველოს რაღაც გაფაჩერო. ძალიან მალე, ასფუძაგე, ძალიან მალე, აგერ ფაქტო. მაშინ როცა ხალხი საქართველოსში ნახევრად მშიერი იხოცება, მიშა სააკაშვილი ამ დროს დგას იაპონურ რესტორანში და მიირთმევს სუშს. მიშა არ შეგარგებთ მაგ სუშს. მოვიდა პოლიცია, ჩვენ ვიდექით ტროტუარზე, ვიცავდით. ყველანაირ წესრიგს ტროტუარზე გამოვხატავდით ჩვენ პროტესტს. მოვიდა გრიგალაშვილი და ვანომერაბიშვილის ბევრი მონაკიდე და დაგვიწყეს ცემა, მათ მოიმარჯვეს სიარაღები, გადატენეს სიარაღები, მოუყანეს ცეცხლს რომ მდგომარეობაში და აი ასე დაგვიწყეს რბევა. ასეთი იყო წარსული და როგორ გონდა რომ დასრულდა ეს სუში ბარიანობა, დღეს მეცხრე არხზე გავიდა სიუჟეტი, რომელმაც გვაცნო ახალი ბუდაბარიანობის ეპოქის დასაწყისი. ეს სიუჟეტს ნახავთ? დასაგვირულია. მიხეილ სააკაშვილი გუშინ ღამის 4 საათზე ბუდაბარს პირად დაცვასთან ერთად სტუმრობდა ახლომდებარე პერიმეტრზე სამოქალაქო ტანსაცმელში ჩაცმული პირებიც იყვნენ განლაგებული, რომლებიც ჟურნალისტებს გადაღების საშუალებას არ აძლევდნენ. ხელი გაწიენთ და კამერას ხელი გაუ. ხელი გაიდე რა კამერა, გაიდე. გიმძანდები. გიმძანდები. ვითხარ. არა ერთი. ნუ მე ჭიტა ვკითხე. არა ერთი და ერთი, დაიდე კამერა. არა ერთი. გიმძანდები. გაიდე კამერა. ვიხარ. არა ერთი. ვიხარ, რატომ მიშლი გადაღება შესამართის დანახვა? ვიხარ. კამერა დაიდე. გადაშაულია ეხლა თქვენ. ვიხარ. დაგულია გადაღება. ვიხარ. იმ ფონზე, როდესაც ნახევარი საქართველოს განწირულია პრაქტიკულად საშიმშილოდ და ამ სტიქიამ გაანადგურა მთელი ქვეყანა, აი სააკაშვილი ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი აი აქ აი ამ რესტორანში, რა ქვია ამას, ბუდაბარში ცეკვავს და ერთობა და ეს არის დანაშაული და ეს არის, რა ვიცი, სამარცხვინო რაღაცა. ბადიში რა შეიძლება? რატო არ შეიძლება? პრეზიდენტი რო ეხა ღამის 4 საათზე შანგრილაში თუ რა ქვია იმას, იქ ცეკვავს, ეგ შეიძლება? კია, როგორც ხედავთ, გადახდა მიხეილ სააკაშვილის სარესტორანო დევნა და სუში ბარიდან მივედით ბუდაბარამდე. რას ნიშნავს ეს? ზედმეტი ხო არ მოძდით ახალგაზრდებს, აი ერთი მათგანი გძანდება და აი მე კაცმარო ვთქვა, რატო არა პრეზიდენტს არასამუშაო საათებში კულტურულად დასვენების და გართობის და გდება დროსტარების უფლება? უმეტეს წინადღეებში ფიზიკურად დაიტვირთა, ვენახი შეწამლა. მე ვენახი საერთოდ ხო ქართობა დასვენება ჭირდებათ ფიზიკური შრომის შემდეგ. კაი, მე ვენახი ეგეთ იყოს, მაგრამ აი დაჩის შემხედველეს უმახსენდება, ერთი ძალიან ცნობილი მულტფილმი იყო, კოტი ლეოპოლდზე იყო თუ გახსოვთ ეგეთი და იქ ესეთი საკმაოდ თამამი სიმპატიური თაგუნები შეიკრიბებოდნენ ხო, უძახოდნენ ლეოპოლდში თახსი რომ შიშარავ გამოდი ხო, მაგრამ ის ლეოპოლდი ასიმპატიური ტიპი იყო ხო, ჩვენ განსხვავებით სააკაშვილისგან, განსხვავებით მომ დარეშვილი არ საქმეს. მე მახსოვს ბარჯაიშვილზე იქ რაც კაფე ექსპრესი იყო, იქაც შემიყავი სუში ბარი, მოგეთ გაუჩინე სუშნიაკი როგორც თქვენ ქალაქში. რა ხდება დაჩი? დღეს დაჩის ხობაქცევას გამიხილავთ ბატონო? მაშინ შეძგება, არა, აქვს პრეზიდენტის დასვენების უფლება? კი, კი, ხა ლეოპოლდთან დაკავშირებით უბრალოდ ვიტყვი, რომ ლეოპოლდი ამ ჩემ ბავშვობა გამახსენდა მულტფილმზე, ძალიან მიყვარდა და ძალიან ისე პატიოსნად და საყვარლას პასუხობდა, სიყვარულის პასუხობდა მის მადევრებს და განსხვავებით ხოთაშორის სააკაშვილისგან. ეს არის უბოროტესი ადამიანი, რომელიც აი ამ სიუჟეტშიც იყო ეხა და გამახსენდა ის ამბავი, სუპირველი საიდანაც დაიწყო, სწორედ სუში ბარიდან დაიწყო ახლა ეს ჩვენი მასთან სტუმრობის და მისი სარესტორნო კრიალის ჩაშლის ღონისძიებები ასე ვთქვათ. და მაშინ ეს იყო 2009 წლის 9 მარტი.
თავზე გადაგვიტენეს ესე იარაღები, ეს თავზე დაგვადეს და გადაგვიტენა გრიგალაშვილი იყო ერთ-ერთი მათგანი, რომელმაც აი ესე რომ ეძახიან უკაცრავად და პირში ტყვია მისცაო, აი ზუსტად ეგრე გადაგვიტენა. იმიტომ რომ თქვენ დაარაცხებდით პრეზიდენტს ვახშობას. ხო, მაგრამ ეს არის ესეთი ცოტა ისეთი საკითხია პრეზიდენტის, მათ უნდა ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს გამოხატვის უფლება, ჩვენ გვაქვს უფლება რომ არ მოგწონდეს ის რომ ქვეყნის პირველი პირი იქცეოდეს ესე როგორც ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი იქცევა. სამწუხაროდ ეს აღარ არის სამწუხარო, ეს უკვე ტრაგედია არის ჩვენი ქვეყნის, რომ იმ ფონზე, როდესაც ეს ქვეყანა არის, რა ვიცი, არსებობის ზღვარზე მართლაც, თვითონ ძალიან უყვართ ხოლმე ამის თქმა, რომ აი ხა შედგა ქვეყანა და აღარ იქნება, მართლა არსებობის ზღვარზე ვართ, უფრო მისი დამსახურებით ეს. მისი დამსახურება ის, რომ ესეთი პრაქტიკულად ამხელა სტიქიის მერე სარეზერვო ფონდი მოჭრიკეს და აღმოჩნდა რომ ცენტი არ დევს იმ სარეზერვო ფონდში, იმიტომ რომ ამის დოქტორ დოთებს და რაღაც ფეშენებელურ სმაჭამა და кейფებს და ტოტო კუტუნიებს გადაყვა ეს საკუთარ. ანუ დაჩი შენ ზოგადად და შენი მეგობრები არ ახართ ზოგადათების წინააღმდეგი რომ პრეზიდენტობა ივახშოს, უბრალოდ არ მოგწოთ ის საქმეები რასაც ის აკეთებს. პრეზიდენტი ვახშობის უფლება აქვს. ვახშობის უფლება მას შეუძლია მას დაждდეს პრეზიდენტის სასახლეს, ხოთაშორის რომელიც ეგეც კიდევ ის სასახლე ძალიან დიდი თემაა, მილიარდიან სასახლეში ესეთი გაღატაკებული ქვეყნის პრეზიდენტი რატო უნდა ცხოვრობდეს, ეგეც არ მესმის. რატო უნდა ყავდეს ამდენი ჯიპები მის დაცვაში, რატო უნდა იყოს, რატო უნდა ჯდებოდეს ესე ძვირი ქვეყნის პრეზიდენტის გადაადგილება და ზოგადად პრეზიდენტის აპარატის შენახვა და თვითონ პრეზიდენტი შეენახვა ქვეყანას რა ტყავს, რატო უნდა იძრობდეს თელიერი იმის გულისთვის, რომ ამან თავისი ბავშვური ოცნებები და ბავშვური მისწრაფებები დაიკმაყოფილოს. ანუ დაჩი შენ გონია ოცნებას მოიხმას სიტყვას. ანუ და ოცნებას მოიხმას ბავშვური. დაჩი შენ გონია რომ ეს არის ხინი ჟამიანობის დროს. ეს არის სააკაშვილისთვის ოღონდ სულ ხინი არის და ის მის რა თქმა უნდა ოღონდ ის სულ ხინობს. ჟამიანობის დრო გვაქვს, მაგრამ სააკაშვილს ეს არადა. ჩვენ ვიცით რომ და ვიცნობთ ასეთ ექსპერტებს ოგიშმენია. და იყვიან ასეთ არგუმენტებს, რომ ეხლა როდესაც ქვეყანაში ასეთი სიღატაკეა, ასეთი უმუშევრობა, რუსეთი იარაღს აჟღარუნებს, აგერ ვაშლოვანის დამძალი იწვის, სიტყვა რა გვიქნა და აქცია ნახევარი საქართველოს შემობატონო და პრეზიდენტი არის განუწყვეტელი სტრესების დროს და რა მოხდა, რომ ამ ღამღამობით მაინც დაისვენოს ცოტა, გაილაღოს, კდება კი ბატონო, დაივიწყოს საქვეყნო საქმეები, დილამდე გაერთოს, რომ მერე დილით ისე ვიწყება შრომა, აღშენებლობა და ქვეყნის სამსახური. ეს ხომ აუცილებელია სტრესებიდან განთავისუფლება. არა, სტრესებიდან განთავისუფლების ას მართლა მრავალგვარი ფორმები არსებობს. მოგონეთ შენ გემახსოვრდა პრეზიდენტი ბოკასა იყო ეგეთი. ის დღეს როგორ თავისუფლდებოდა ეს? საქართველოს აფრიკაში. ხო, ესე იგი, ჩამოჯუჟებული ქონდა ხოლმე ზოგიერთი ელჩების რაღაც კიდურები და რომოშივდებოდა მინისტრების. ელჩები იუგოსლავიის ელჩი შემოხედა, მაშინ ჯერ კიდე იუგოსლავია იყო. და რო პროტესტ ნოტით რომ მიმართეს, უთხრა ჩემ ელჩი ყავთ, მანდა და გავარას ხოდოთო უთხრა. არა, ხუმრობა ეგეთი იყოს და ეს ყველაფერი უკვე რაღაც ყველანაირ ზღვას გადასცა. ქართული ენა არის დიდარი და უხდება ამას რა, დაშლეგინობსო რა. აქეთ გადაიშლეგინა, აქეთ მოიშლეგინა. სიტყვა შლეგი არის ხო, ამის საფუძველზე. შლეგის საქციელის გარჩევა მოყოლა ზუსტად კონსილიუმის თემაა და არამარტო დაჩის აქტივობა გავარჩია და არამედ ეს ამბავით გასარჩევია. კარგი, მაშინ თუ ესე ეს ვითხარი, მაშინ შენ როგორ ჩანს, ესე ვთქვა, გარკვეულწილად იზიარებ დაჩის პოზიცია და მაშინ ეს ვითხარი. აი საზოგადოებით დემოკრატიულ ქვეყნებს რომ ეძახით, ჩვენი მეგობრებიც რომ არიან და რა ვისაც გვინდა რომ ვიბაძოთ. როგორ იქნებოდა საზოგადოების რეაქცია აი ამ გვარი ახალგაზრდების საქციელზე, რომლებიც ესე ვთქვა, პრეზიდენტს არ მისცემენ გარტობის და გარტურთვის საშუალებას. Ну, ზოგადად ხა ეს ამბავი. აი, თქვა გერმანიაში როგორ მოიქცეოდა? საზოგადოება რას იყოდა გერმანელ დაჩიზე? Ну, ზოგქერმებში ცნობილია ეს ამბავი, ხა ბერუსკონი როგორ მღერის და როგორ რაღაცებს. ხა მერკელი გასხოვებულს რითისვამს, მაგე არ ვიცი, მაგრამ ეგეთ ყובה თავის დაჩის აგური არ აღავთ და ამიტომ არ მოდი ჩვენამდე ეს ამბავი თორე, აიც. ასე კვდაჩი. არ ვიცი, მე მაინც ისე უფრო შევადარებდი ეს ცოტა ისე მეჩვენება, ხა მერკელთან ამ აქედან ვერ ვავლებ ყოველ შემთხვევაში პარალელს, მე უფრო ვავლებ პარალელს. დასვენება არ უნდა შეფიქრეთ პრეზიდენტს. როგორ არის, იცით, დარწმუნებული ვარ მე რომ ზოგადად ადამიანები ისვენებენ, მაგრამ ამ დასვენება ცოტა ისეთი თემაა, ხო? დასვენება არ ნიშნავს გინდა თუ არა იმას, რომ აფრიკული პრინცი, რომელიმე აფრიკული ქვეყნის პრინცივით თან თინეიჯერი პრინცები რო არიან, აი თავზე ხელაღებული, ზღარგადასული, რაღაც აი ესეთი ტიპის დასვენებისთვის პრეზიდენტს არ უნდა ეცალოს ნამდვილად. ეხა ეს რომ ამას აკეთებდეს მისი ბოლომდე ადგეთახმები, ხეთ მაგალითს გეტყვი, ბოლომდე ადგეთახმები.
Амалат мемар шемсадит он, ну, конда маш беднеба прагаш амджерона наопида. Васлав Гавели, რომელსაც ხანდახან ეტოლება ხოლმე ჩვენი პრეზიდენტი და რაღაც ციტირებს. მართლა ძალიან უყვარდა ხალხს. მას ხონდა ეს საყვარელი ადგილი, ეს არის პროკოპზე ცენტრალური ქუჩა, ღამის ბარი ალგამბრა ქვია. ძალიან მეტუ გრავენ ჯაზს. მოვიდოდა ხოლმე, შეუკეთოდა რაღაც იქა ხავას. თავის ხოჯი მომავალ მეუღლეს ერთ მაგას მეუღლე გარდაც მე მოიყვანა. ძალიან წვრილად დაждებოდა, არ არის დაცვა, შვიდათ. ეს ამოდე ხელის აწევით მუსიკოსები უყვარდას უყალას და შენი გარდაც აქონდა მშენიერი, გარდაც გაჩნია. კი, არა, ის რომ პრეზიდენტებმა შეიძლება კაფეში შეიარონ და ყავა დალიონ და მეუღლესთან ერთად და ან თუნდაც ოფიციალურ შეხვედრა არაოფიციალურ გარემოში ასეთი ტიპის ვიზიტები ქონდეთ, ეს ამაში არაფერი არ არის გასაოცარი. მაგრამ, როდესაც აი ეს არის ყოველგვარ ზღვარს გადასული, სააკაშვილს ხათაშორის აი იმ კადრებში წეღა რომ ჩანდა ეს რამოდენიმე ჯიპი და ის ქალბატონები რომ გაემართნენ მე ჰამერის ტიპის ჯიპისკენ, ეს არის დივ სერია ქონდა ამ მანქანას და მე როგორც დავადგინეთ და გავარკვიეთ ჩვენს ქალაქში ასევე არის ასეთი გოგონათა საცეკვაო კლუბი დივა ქვია და აი იმ გოგონათა საცეკვაო კლუბიდან ყავდა პრეზიდენტს ჰაველისგან განსხვავებით ის მეუღლესთან ერთად არ ყოფილა გუშინ ამ და გამოდეთ ჩვენ რეკლამის შემდეგ გავაგრძელებთ საუბარს როგორც ჩანს ესე ვთქვათ შენს გაქვს სათქველი არაბარტო შენს ოპონენტებს რომელიც ეს აკარგესრებია მაგრამ სალამ რეკლამაზე გავალთ მე მინდა გაგისვათ ერთი კითხვა რომელზეც რეკლამის მერე მინდა მიპასუხო და თუ რამე იცით მე მითხარით ბაუზის დროს რომ მე შეუძლებელი არ გამოვშთე. ბუდაბარში თუ ხართ ლამყოფი და რამდენად მნიშვნელოვანია ბუდაბარის არსებობა სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. ახლა კი რეკლამაა ჩვენს ეთერში. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში ეს კონსილიუმია, ჩვენი სტუმარია, ჩვენი სტუმრები ძანდებიან გია გორგოძე და დაჩი ცაგურია. ჩვენ საუბრობთ პრეზიდენტის დღის რეჟიმზე და დაჩი ცაგურიას ყოფაქცევაზე და ჩვენ რეკლამაზე გავედით, ესეც შეკითხვით, მე მაინტერესებდა რომ ბუდაბარში თუ იყვნენ ნამყოფები, ჩემსაც ეთქვათ, სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ ჩვენი სტუმრები ნამყოფები არ არიან და ვერაფერი უთხეს, მაგრამ გიას ფაიც რაღაც აღმოაჩნდა საკმაოდ. არა, მას იყოს ცოდნა ბუდაბარში სიგლი ვერ გავაღმავე, იმიტომ ნამდვილად არ ვიცი, ჩვენ დროს უფრო ბუდაპეშტი იყო, თუ რაღაცას ვაგისპარში კაკლები იყო იქ შენერი ხეივანი. ისე მართლა ბუდაში სამყოფეა ეს ბუდაპეშტის თიანი ნაწილები შენერი ხედია რაღაც, მაგრამ აი ბუდაბარი რა გითხრა და შენ როგორ მოასარე ამდენამის დაფიქსირება, რომ გამოღმახარ ხიდის გამოღვა. აი ეს ოლვეის ულტრას როგორ გასი ხიდის აკეთახარ, ხო? ხო, აი რაღაც ეს უცნაური ხიდი. გამოღვით მე ვარ, აღმიჩენ და ამ დროს ყველაფერი. ხიდი შანგრილასთან ვიყავ, აი შანგრილასთან. აკეთ შანგრილა იქით ხიდი, იქით პრეზიდენტი დროსატარებს. მაგარი, მაგარი. ეს ბუდაბარი არის, მეტი სარგებელი ხალხთან არის რა მე კავშირში ბუდაბარი, ეს მაინც ვიცი გადაგვიშვით. აი ბუნგრი ბუდაბარი შანგრილასთან ერთად არის რაღაც და ჩემი აზრით, მე მგონი აი შანგრილა უბუდაბაროთ არ იქნება მეტი სარგებელი ხალხს. აი იქ რაღაც ხანდაკებების შესახებ სმენია რაღაც. ოსავლიანობის ხანდაკება ხო არა რაღაც შივა რაღაცა. შივა ხო. მე არ უყურებ ესე ტრაგიკულად, მე მაინც გონია რომ ჩვენი გლეხები მას შემდეგ რაც გახორცელდება სამთავრობო პროგრამა და მოიწევენ ძალიან დიდ მოსავალს, ეს მოსავალი გაიყიდება ბუდაბარში, სადაც მივლენ სტუმრები 24 საათი და რაც უფრო მეტ ხანს მივლენ, მით უფრო მეტი პროდუქცია გაიყიდება, ასე რომ ეს არის დადებითი, მაგრამ ახლა გია მე მინდა კითხო და რასაკვირველია დაჩიცაც ესეთი რამდა რეალურად ჩამოვიდა ეთ ხო მიწაზე და შევხედოთ მოვლენებს ისე როგორც არის. ჩვენ არ დაგვეწეს უკავს ძალიან ახალგაზრდა პრეზიდენტი. მინისტრები კიდე უფრო ახალგაზრდები არიან, ამას პრეზიდენტი სულ ესე ვთქვათ ხალხს უსვამს, ისინი ენერგიულები არიან, მოუსვენრები არიან, ისინი დღედაღამე შრომობენ, 24 საათი შრომობენ, რომ მეტი სარგებლობა მოუტანონ ხალხს, მეტი კომფორტი მოუტანონ ხალხს, ეს არის მათი ძირითადი საზრუნავი. ამ გულეში ჩადიან. რასაკვირველია, ხალხსახურავზე ადიან. რასაკვირველია. და მაგრამ ახალგაზრდობა ასაკი ვაის თავისას მოითხოვს და ვერა უძალავ ახლა ახალგაზრდას რომ სამსახურის მერე თავისუფალ დროს დრო გაატაროს, იმიტომ რომ ახალგაზრდობა ერთხელ არის ცხოვრებაში, საერთოდაც სიცოცხლე ერთხელ არის, თვალსყალი დაალევინოს, იცეკოს, დალიოს, ასე შემდეგ. ამას მე მგონი გაგებით უნდა შევხვდეთ თუ არა, ახლა ჩვენ არ დავუდეს ბერლუსკონი ახსენე შენ და 70 წლის ბერლუსკონი ვერ გააკავეს იტალიელებმა, მაინც სულ ესე ვთქვათ ამ პროცესებისკენ გაურბოდა თვალი და ხელი და ფეხიც, ესე იგი სიკეთესთან და ისეთივე იყო ახალგაზრდობიდან თუ ბერლუსკონი სულ პირველი თავსრითი ირჩენა, იცი, კრუიზის გემებს დადოდა და გიტარით უმღეროდა ტურისტებს და ეს იყო მისი პირველი შემოსავალი. კარგი, ახალგაზრდობა ასაკი, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ იმ ახალგაზრდულ ასაკშიც კი აი ფარშევანგის ასაკში, როგორც ერთი თქვენი გადაცემა ნახე ამას წინათ, თავს არ უნდა იჩენდეს ბავშვობის კომპლექსები. მე მგონი აქ რაღაც არასრულფასოვნების კომპლექსებია ბავშვობიდან გამოყოლილი, რომლის ასრულებასაც მაინდამაინც მინისტრობის დროს ცდილობენ. არც ეს სიტამის ლაურჩება, ანამნეზი პირველი ესეთი.
მათიასა კი არ უნდა გავითვალისწინოთ, მე აბსოლუტურად სერიოზულად გეკითხები. არა, თუ გავითვალისწინებთ ასაკსაც და სხვათა შორის ასაკი არაფერ შუაშია, მე მგონი უფრო არაფერ შუაშია. ანუდებლობა ასაკს ითვალისწინებთ 18 წლამდე. ხო, აი მეორე უკვე. მაშინ სხვა გაჩინება გამოდის ხო? მიცით აი ესეთი თვალსაჩინო ახალგაზრდა ესეთი ministra კაბინეტში მახსოვს ამას წინათ ორი ახალგაზრდა ministri და ბატონი პრეზიდენტი, ახალგაზრდა პრეზიდენტი ესე იგი სუში ბარის ბუდა ბარის ვარსკვლავი და ლომი ჩვენი პრეზიდენტი მახსოვს იმაში ერთ-ერთ ქვეყანაში ელექტრომობილს ტესტავდნენ ქალბატონი ვერაქობალია და ენერგეტიკის მინისტრი ტესტავდნენ ანუ სინჯავდნენ სინჯავდნენ დიახ აინტერესებდათ როგორი იყო ენერგეტიკის კი არა და ბოდიში გარემოს დაცვის მინისტრი აა თემი დაობა როდა გადაждდა იყო პრიუს ყველა აი მაგოპერიდან მინდა ერთი ამბავი გავიხსენო რომ ესე ა მახსოვს ეგ ამბავი კარგად და სადაც ვერაქობალია ესე იგი ერთ წინადადებაში იმდენი გასაოცარი რამ თქვა რომ ეს მანქანაო ამ მანქანის დატენვაო ჯდებაო 10 ლარიო რაცო 3 დოლარიაო დაახლოებით არა 3 დოლარიაო და კიდე მეორე წინადადება იყო ის და გადისო ეს მანქანაო 150 კილომეტრს ანუ რაც ნიშნავს იმას რომ თბილისიდან ბათუმამდე 10 ლარად ჩავალთო და ну, ესე იგი, ადამიანმა თქვა, ორი წინადადება და 27 შეცდომა დაუშვა, თან ისეთი შეცდომა, რომ რაღაც ელემენტარულ გონებრივ შესაძლებლობებს. ეს ბატონო თქვა, აღმოჩენებული შედარება. ამას ხო ახალგაზრდა დახალგაზრდა ხსნი? ხო, ამას ახალგაზრდა. ამას ხსნი გონებრივი შესაძლებლობებიდან გამომდინარე. მე მგონი აქ უფრო რაღაცა პედაგოგიურ ჩამორჩენასთან უნდა გქონდეს საქმე, ჩემი აზრით, იმიტომ რომ ის რომ თბილისიდან ბათუმამდე 150 კილომეტრი არ არის. მე ახალგაზრდობის საკითხს ესე იოლად ვერ მოეშობი. კიდე ერთ კითხვას ჩაგისვამთ, იმიტომ რომ დაგისვამთ, იმიტომ რომ პრეზიდენტის თანაგუნდელები, მე მგონი არაერთ გზის მოგემ, არაერთ ხელ მოგისმენიათ, როდესაც არის საუბარი იმაზე, რომ პრეზიდენტი უნდა წავიდეს თუ არა მორივადის შემდეგ, ისინი ხშირად იმეორებენ, რომ პრეზიდენტი არ უნდა წავიდეს აქტიური პოლიტიკიდან, ის არის ძალიან ახალგაზრდა და ამ ადრეულ ასაკში შეუძლებელი ადამიან პოლიტიკან მიდიოდეს და თუ ესე იგი ეს არის პოლიტიკას ეხება, ცხადია ეს უნდა ეხებოდეს დასვენებასაც, არ არის ესე იგი? ну ხა მე მგონი თუ იკითვალისწინებთ მის ახალგაზრდობას, ახაც უნდა გავითვალისწინოთ მის ახალგაზრდობას. არც სარკოზი იყო ხო, მაინც თქვა გაჯაღარებული და არც ბილ კლინტონი. მითუმეტეს საშარში გაყო თავიქ. თუ მე ნემისკის ასული იყო ხელიდან წასული და ასე შემდეგ, მაგრამ საკმაოდ ახალგაზრდები წავიდნენ ხო, მართალია და გააგზავნეს ხორება ჩვენ. ისე სარკოზი ისეც შეგვიძლია ჩვენ თქვა გარკვეულწილად, რომ თქვენ გახსოვთ ალბათ ის გარკვეულად სკანდალი. ну, ყოველ შემთხვევაში რაღაც გარკვეულად თუ სკანდალი არა, ასე ჩვენი ხელისუფლება არ არქებს გაუგებრობა, როდესაც ლისაბონში გარკვეული პროფესიის ქალბატონები უხვირაოდენობით რომ აღმოჩნდნენ ქართველი მაღალჩინოსნების დომრებში, მაგრამ მე რატო ვაღო სარკოზიზე? მაშინ ეს გაღჟერდა რომ სარკოზიო, სარკოზი მოკლედ თქვა რომ დამაძინეთო და რატო არ ეძიდა სარკოზის ამ დროს თუ თვითონ კაიკაცი იყო? და ეს დაძინებული რო ყოფილიყო, აც ვერც გააღვიძებდნენ. ხოსია, ექშორს აგიყვარს. ხო, მე მგონი მას. კარგი. რატო ახლა მე ვიდა და ჩი ესეთ რაღაცა კითხო. კაბატონო, იქნება არ გასაგებია რომ გეწყინა რომ არ შეგიშვეს, გასაგებია რომ გინდოდა რომ შესულიყო და შესულიყავი და გადაგეღო ეს ყველაფერი, მაგრამ იქნება პრეზიდენტს არ უნდოდა რომ ენახა ვისთან ერთად ისვენებს, ვისთან ერთად ატარებს დროს, და არ არის მის შესრული გასათვალისწინებელი და გასაგები და მე ამით შეიძლება აიხსნას რომ მოვიდნენ ის დაუდგენელი უფორმო პირები, რომლებიც არ გიშვებდნენ. ხო, არა, აი ზუსტად ხომ არ არის კერე ნამდვილად ეგ არის, იმიტომ რომ აი მე როგორ ჩვენ ჩავეძიეთ ამ საკითხს და გავარკვიეთ დღის განმავლობაში რომ ის ქალბატონები, რომლებიც ამ ჰამერის ჯიპებში და სხვათა შორის პრეზიდენტის დაცვამ გააცილა და პრეზიდენტის დაცვამ გაიყვანა ეს ქალბატონები იქიდან, გასაოცარია რომ აი პრეზიდენტის დაცვა ირჯება, ანუ ჩვენ ხელფას ვიხდით იმაში რომ და ჩუკაცავად აქ გეტყოდენ ის ჩვენი ცნობილი ექსპერტები გეტყოდენ რომ დადე დოკუმენტი და ესე იგი ანუ რა ვიცი თქო ეს არის ეს ქალბატონები, არა ეს ქალბატონები რო არიან, იყვალი რომ მიშა თავხელიძე არის ეს ხო, თორე გეტყოდენ რომ კი მიშა თავხელიძე და ქეთა გაბიანი სხვათა შორის იმასაც იტყოდნენ რომ ადამიანი რო თავს დაიწოვს ბენზინის ფული ხო კონდა და ესეც არის მათი არგუმენტი, მაგრამ თუ არ არის ესე, მაშინ პრეზიდენტის ადმინისტრაცია წესით ასეთ დროს უნდა ასაჯაროვებდეს ამ ყველაფერს, ვისთან ერთად ერთობოდა ბატონი პრეზიდენტი. ეს საჯარო ინფორმაცია პრეზიდენტის ცხოვრება არის და გართობა მისი და რესტორნებში სიარული, რესტორანი და დისკოთეკაც მათ შორის არის საჯარო სივრცე და ამის შესახებ გამორიცხავ შენ და მეგიასაც ვინ ამკითხო რომ ეს ყოფილიყო ესე ვთქვა ესეთ ადგილას სპეციალურ შენიღბის ბიზნესში.
მიზნით რაიმე სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის შეხვედრა სხვა ტიპის, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი წყდებოდა საქართველოსთვის. კონსპიროლოგიაში გადადიხარ. არა, სუბახსენდება ხო, პასუხი რა არ აქვს მათ, ეთქო ტრენინგებზე ასევე. პირველი პასუხი არის ესეთი, ხო შეთქმულების თეორიის მომხრე ხარ. მითხო შეთქმულება არ იყო, თქო, ოქტას თავის შეთქმულება მაგალითად. თემი სოფლო ისტორია შეთქმულებებით არის. მაგრამ შორცა გიყვარს ეგავს, მე უფრო ერთი რჩევა მაქვს ესეთი რომ. აი, მადლობა ღმერთს. ეს მისი ვადა ამოწურის პირას არის, ხო? აბსოლუტურად, როცა უკვე არ იქნება ეს პრეზიდენტი, მერე დაჩი კი აღარ დაუდარეშდება იმ სუში ბარტებ. მერე მას სრულუფლება აქვს, რომ მისი პირადი სიმყუდროვის დარღვევისთვის უჩივლოს დაჩის და ჩააყუდოს მის საბანოში. სწორედ პრეზიდენტი რო შეუძლია. შეუძლია თავის გაუხარჯავე ახალგაზრდული ენერგია, ზუსტად სულ მალე რომ მორჩება და გათავისუფლდება ამ ძიმე ერთისგან გახარჯოს თავისუფლად დაჩის აგურე შეწუხების გარდა. ამ ნაწილს შეხა ჩვენ დაჩის რთულია რომ გავსაჯოთ და იმ ექსპერტების პოზიციაც ძიმეა, იმიტომ რომ არა, ძიმეა, იმიტომ რომ დაჩი მუდმივად დაიჩერებს ახლა მას და იტყვის რომ თუ არ იყვნენ ეს დივას ხალბატონებიო, მაშინ რატო არ შეებშოს და რატო არ გადამაგებინესო და ალაფით არ გადავას ყავ ჩვენებიდან და უნდა გითხრათ რომ ეს არის ერთ-ერთი ნიმუში, ჯობია რომ პრესა შეუშავ ხოლმე გვენახა, მაგრამ ეხლა მე დაჩის ხარ არ მინდა კითხო. კი ბატონო, ამ თვალსაზრისით ჩვენ ხო ვერ დაგიმტკიცებთ, რომ იქ არ იყვნენ დივას ქალბატონები და ნუ ახლა გიას მაინც და მაინც არ ვატყუფე ამ განს, ეს განწყობა რო ქონდეს, არც არგუმენტი არ აქვს, მაგრამ აი დათა თუთაშკიას გამონათქვამი გამონათქვამს გაგახსენებ, არავის საქმეში არ ვერევი მე და ნუ სულავი ჩაერევა ჩემ საქმეშიო და შენ როგორ გოდია ახლა ვითარე, რა შენი საქმე ხო ფეისბუქზე გამოაჭა და დაჩი გია, არ ვიცი როგორ სარგებლობ, რომ ჰამერით ბიჭმა მიყარა ჰამერით ნაშები და რაღაცა, არის ეს შენი საქმე რო ერევი ახლა სხვის საქმეში? ჩვენი პრეზიდენტი სხვათა შორის ყაჩაღურად კი იქცეოდა, ყაჩაღურად ცხოვრობს და ყაჩაღურად დააყაჩაღა ჩემის აზრით ეს ქვეყანა მან თავისი პრეზიდენტობის ორივევა და ამას მოანდომა ძირითადად ამ ხალხის ყლეფას და ძარცვას, მაგრამ ბოლო-ბოლო მაშინ მოიხსნა სტატუსი პრეზიდენტის და თქვას რომ არა მე ყაჩაღი ვარ, მე ვარ დათა თუთაშხიასნაირი, თქვა ასე ამ შემთხვევაში გავარდნილი ტყეში, გავარდეს ტყეში, იცხოვროს იქ დათა თუთაშხიასავით, ზდიოს იმან რა ქვია პოლიციას მაგანაც და მე რო მოაგროვებს იქ ქალბატონებს დივადან ტყეში მასთან, მე იქ მივსვლელი აღარა ვარ ბატონებს, იქო პირობას ვიძლევი რომ ტყეში რო იცხოვრებს სააკაშვილი, იქ არ შევაწუხებ. და ტყეში რო იცხოვრებს და გითხრას რომ დაჩიო შესაკეთებელს და ჩემსაკეთებელს შორის მოგიჯობდეს იქნებაო. ხო, ამას თუ ველოდებით ესეა, მაგრამ ესე იგი მანამდე სანამ ტყეში არ წავა და ესე ვთქვა, თარიზებ შენ არაფერით რომ სანამ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში სასახლეში იცხოვრებს და გადმოხედავს. კარგი, რეკლამამდე ორი სიტყვით ვიდაგია. როგორ ფიქრობ აი ცაი ორი სიტყვით ვითხარი? არის ისეს დაჩის საქმე? როგორ გითხრა ბადაჩი? ორი სიტყვით უნდა მითხრა. ჩვენ შეიძლება მეზობელთან მოხდავს, გავსი რაღაცები იყო ესეთი სპორტსმენი, კამსამოლკა, კაი შესახედავი ოლიმპიური ჩემპიონი, ხოლმე ალინა კაბაევა, რაღა დაბრალდა. ისევ ქართველი არის გაჩხერული კიდე ალინა კაბაევას, ქართველი ყავდა მანამდე ხმარი 7 წელი და რაღა დაბრალდა პრეზიდენტ პუტინთან, მაგრამ არ იყო იქ, იქაც არ მოიძებნა ეს დაჩი რა. დაჩი სუდა უნდა ჩაერიოს თუ არ უნდა ჩაერიოს? კი ან არა? შენ როგორ გიტა, როგორც საზოგადოების წარმომადგენელი, შენ სიტყვაზეა დაჩი დაბრუნდა? მე რამე და ეს გულწრფელად გეტყვი, თუ არჩევანის საშუალება აქვს, მე მინდა რომ დაჩის არ ქონდეს ჩარევის მიზეზი და არ ქონდეს ეგეთი პრეზიდენტი. რეკლამა. ეს კონსილიუმი გრძელდება. ჩვენი სტუმრები არიან გია გორგოძე და დაჩი ჩაგურია. ჩვენ ვარჩევთ პრეზიდენტის დღის რეჟიმს, როგორ უნდა დაისვენოს მან და დაჩი ჩაგურია მткиცეთ დგას თავის პოზიციაზე, ჯერჯერობით ვერ გადავათქვევინეთ რომ პრეზიდენტი საერთოდ უნდა წავიდეს ბუდაბარში და ასე უბუდაბაროდ უნდა გადაეგოს და ასე ვთქვა ჩავიშეს სირო ცხოვრებას და მას აქვს მისი გარკვეული არგუმენტები, თუმცა და გასაგებია თქვენი არგუმენტი, თქვენ მეუბნებით რომ ბუდაბარი არის საჯარო თავშეყრის ადგილი, რომ ბუდაბარი თუ ღია ის ყველასთვის უნდა ღია იყოს, ან პერსონალურად ერთი ადამიანისთვის ვერ გაიხსნება, მე თუ სწორად ვიხვდი დახლობით ესეთ რაღაცას ამბობთ და ვიღაც დაუდგენელმა პირებმა და მითუმეტეს პოლიციამ არ უნდა აგიძალოთ პოლიციაში შესვლა, ეს არის თქვენი არგუმენტები, მაგრამ მე ვიცი, მე მარტელი კითხოთ, არ ვიცი ხლა ამაზე რა უნდა გიპასუხოთ, ეს რატო მოხდა განსაკუთრებით ხიძზე, რომ თქვენ გევსაუბრებათ ადამიანს არ გიშვებთ, ის გეუბნება რა მნიშვნელობა აქვს ვინავარო, ეს ალბათ ბუდაბარის თანამშრომელია, მე ესე აღვიქვიან დარაჯი, მაგრამ მე მაინტერესებს ესეთი რამ, რომ ხიძს აკეთა პირველი პოზიცია აკეთა, ხიძს აკეთა დარაჯი და ეს არის გაღმით შენ ახარ გამოღმით, მე შუა ჩამოდის ესე იგი ამ დინარე პირველი ფორპოსტი,
خو چهل مازیت گواهی شیل باید کس خاصلا پتی چه بکنه است گاوی سنت. هیچ کنترلی ورگاییاری شدند. ورگاییاری می‌تونه. خودی تو کاته خلاصی مرتل سولی ادنا تلی اخلاق بعد داشی رو یکشنبه بیدودا است تو کاته. آن کنسرتیت. سیما شامو وارد بوده خو لخمی. لخمی. در آن کنترلی برنامه سیکر بوده روی تو کاته. بعد دایی سونا میره خدا داشی خلشی. چه می‌تونه که باشیم سرشی نمی‌نیم. می‌بینیم. اکسپرت بی داری ازشتی آدمیان دنبیل وگرنه تا سالیا دوست اولیگینالور ارگومنت هپس میشولی بده. ما اینترسیم شام فیس بک شمی آخر کنده ساشو دور بیم دنبی نبیند درس گذاشت سه ماشوم زده بودی تام پیلات ساوبره شی ما تو گیت خرس ریتیکس نیان ام پاکت روم با اسیت کات پریزیدنتی آرشیگی شوس پریزیدنت ات کی دویرتی خماره لود دنبیل وگرنه تا ازشتی ایت سیده تیگاله که تا پریزیدنتی است تا سوام تایشی تو آرتش دویشه بک به اردرس پریزیدنتی بیوید گولی تا چند گفته پریزیدنت ساده ایم کالباتون شوریس خواهر لود بیشتر رو موفق است که پریزیدنتی شنتان شیل با بوگادگس خوشم تواشی البته راست نیست چنین میسامرتی ساجرون دایکوس تا مگی بیاد دیشب است داتوکساوس داتوا شیل با خود مدریانی پاتی برودات بیوساجون پاره لود بیست پاریس مگه یکی ترکت است راستیت ام بولد روس سیاهلی آلی شد سیاهلی است نو هاو شم میتونه است رو اکنون دچیم گوینه خاص ساسیک دیلوت ناتیمی آدمیانه بی میسی داتوستانم شروع لبیسمیر روم لبیت پریزیدنت تن آن میخلوه باستیل بدن آنو برای تاویش پیش می دیدن سه درصد داتون چهتوالا رو رقت سایس می برد سس سوانتی سنباوی مخصوص ایسیدنتی باتون سازش رو برای امبوت سمنی تو گفتم میس آره ات مخسنه باشی مخته سنباوی رو دست ساسیک دیلوت نت سمی آدمیانی نخه چون میسی داتویس میر تا آستی وام رو کالباتونی سیستوری که دشیع گذد لگاوی خسنت ویدره اس بلو آمباوی بیکنه بودا منم که دیروز دست نت سمی کالباتونی رو ملیت ستیلوب دایسیس پریزیدنت هم میخلوه باز در اگست هایی کولیست که ولیس گازیاری باز میستویس ام ولد روز رات بیزی نیوانی شلی گامو چیتا ساکا شلی خان مول با خانو پرو خان بروتی گفت ویر گاو گبرو باشیار یه تیت کوتیس آرگامی کرده با پرینسپ شیرود کارو شاید زلبا رقت سا نابیجی گادر گس مگرام امیس تاوی مسیر اوس اگر از این سوگه اگر گذاویده چه دخواه چه شیت آمویده او کسیکته چه دستگو اوشه پوگه کنستروکسیو ساختن سه سوگه کارگی ابتدا رو خواهد آنچی اشکاله تراتی شلو ونداخیشت هم لگاه خسده. کیا به سر بیشتر ولگ کی تو؟ مرتالی خلاره تری اسپه خب بیده تاوشی آرچارت کس است که تو کس پروگرسیا دامه تخبرو پروگرسیا. مگر ام اساتیزی تابیسید گاوس داد سو آشکاره تو کدوم تیکت سوا پلیسی آشکاره تیکت سوا میتونه سیخوارولی سخیزی آرد زلیفس داشتیز داد بسخیر خیس کورس کورس. چنی اخبالی رو آرمک تیز کرد. داد سواری. چی داد سوار اگر میگی سو داد کی دست داد. داشتی داشتی داد بسخیر خیس کورس کورس. توشلی سخیر. ژورنالیستوی ساکپیانو بیس کاخورتیل باشی. آره لو دبیر و پریزیدنتی بود داد داشتی سالات سایرات داشتیز داد چون کورس کورس بود بودی شبستا. اما خالی اخالی تسلیگیا خود افکار بولی ساکارتولوشی. ای خم پریزیدنتی سیسوم هم اخالی گامی چکیل اکسپرت بی تا این کنسلتان آسه درست که برای دیدی سعیم تی پوزه پیکر بود. مگر تا بودروم شروع کنم. یه چیز نمیل بایدی. داد و دیره سات پوره. بیته پامی داره چی تیله بیچاره میاد. نمی میسمه که سوی چاپورچی داده داد. خود خود چاپورچی ولی تیله بیوره واداو. این دوباره چی تیله بیس میاد این دریسیم. آسه درست که رایتی را زد پیکر. بودروم بیس پامی داری. یه چیز نمیل پامی داری. چاپورچی داد بودروم بیس پامی داری. از هر سه سات سیلوس خدا شوری شیل با وی تو کانچوی رو بودروم بیس پامی داری. سات پوره بیس اجرایی زاتیاری. خواهیم شد کلوب سوار چه میتونه. تا ویدروس سه تا وقت بوده پامی داری. اصلا می‌میده داشتی از ترالتسکیت خوب مرتالیش ازت کرد گاز که بیارم تو کات ام مولد نمی‌شود اگریسیولت خرگ از خوبیلیار پرسی اخلاقیاره ریخته شد ادرس اگریسیولتی که ویدان خوبیلیارم از گوریت لسین است. شاید بر اوی پیکر تو بی آشکیش و زیمیتون روم پریزیدنتی سکولتورلی داشتن بیس برنامه ازت کرد سکولتورلی داشتن بیس پریپتی بیش ایت سوسی سه کوفیدنسیالو لیلمنتپس روم ایت ساش کاراوزه گاموتانام تریستی سکوزه داشتم تریستی کالس ایت سیتام دام شش بار شش بار زده داد سوستن دکاوشی رو بیترتی کولتر فلات میندار اگه گاگیزیارو ترتی از ریوگند آرودیس اورات توی کتابی تو آره ای خواه مصر رو هم بب. اد باید روم ای بیتا پیدا ترشی ورد گاوی توالی سید که اقلیس اینترس بیدا ساجار رو تاسه ارگا مویتا و تری ارگا وات سینود آرام تری خوم تری او برال تا ایر تاگه تاس ویت قیرو ساگه شویلیز دارسوا گز خده بازه رامو ویتا زوگیر تیمس
რედაქცია საერთოდ დამლაგებლების სიაბოა აიღო თქვა და და ხო და აი ამ შემთხვევაში ხო არ ვიცი აი წეს თავს მაგრამ მოდი რახანს დაიწყები თქვი რა არ მინდა რახანს თქვი ვიტყვი რომ ესე იგი ერთი რაღაც ვიგრძენი რა დავინახე ანუ განსხვავება ამ პრეზიდენტის დაცვის თანამშრომლებისა და დღევანდელ ალბათ დაცვა იგივეა მაგრამ მაშინდელი მიდგომა ჩემი და ჩემი მეგობრების მიმართ იარაღის გადატენა აღარ იყო არა იარაღის გადატენა კი არა და მე მათში მე ჩემთან ერთად კიდე იყო ირაკლი კორზაია ჩემი მეგობარი იქ რა და ერთად ვიყავით ამ ამბავში ასე ვთქვა და შევთანხმდით ორივე იმაზე რომ ეს გუშინდელი ამბავი და დაცვის პასუხი და ზოგადად დაცვის დამოკიდებულება ჩვენდამი განსხვავებული იყო აბსოლუტურად და თან იყო რაღაცა კმაყოფილებიც იყვნენ რაღაცა ერთგვარი კმაყოფილება შევატყე რაღაცა დაუხარდასავით რომ მოდი გუშინშველეთ კიდევ კარგი მივედი და დროზე გამოიყვანეს ასე. ყველაფერს უკავშირებ ამას. მე უკავშირებ. უბრალოდ გუშინიდან ეხო დაიწყო ათლა. ორთვიანი საარჩევნო პერიოდი. დაიწყო ეს ორთვიანი პერიოდისაც ხო და მის დაცვასაც უკვე ძალიან ყილში ყავს როგორც ჩანს. რა იმიტომ რომ იმ ისინი სხვა ადამიანები არიან, მათაც ოჯახები ყავთ. და მაინც კითხვის გეუბნები გამორიცხავ რომ იქ რაღაც ისეთი ხდება ამ კულტურული დასვენების დროს, რომელიც თერმა არ უნდა იცოდეს. ალბათ ეხა რა ვიცი, მაშინ ჩითილებს ამბავი აგერ ბატონმა კიდემ გაიხსენა და ალბათ ეხა ალბათ ეხა ფიქრობდა ლაზიკას შესახებ რა მე ეჭვი მაქვს რომ ლაზიკა აი რო არ აშენდეს ლაზიკა ის მილიონიანი გასათვალისწინებელი ვასო ხორ ჩატარებდი დივერსიულ რეიდს ბუდაპარში არა არა მე ვიცი არ ვიცნობდი ინტერიერს არ ვიცნობდი ექსტერიერს უნდა იცოდეს თუ არა მტერი პერსონალს არ ვიცნობ უნდა იცოდეს თუ არა მტერი ჩვენი პრეზიდენტის კულტურული დასვენების პროგრამას ოი მე ისიცი რომ სერიოზად ვიტყვი რომ ალბათ არც ერთ ქალაქში არ არის ისეთი იმენი ქვეყნის რეზიდენტურა რამდენი თბილისშია და აზადაზე არ დაშლიგებენ რეზიდენტები ვისაც რიცხვი და ჯერდება დედაქალაქში ჩვენი ხომბაზე რომ აღარ დაჩის დაზდევს და მაშინ გია დაჩის მინდა ერთი ეს ეგეთი დაჩი გიას მინდა ვკითხო ერთი დაუსვა ერთი შეკითხვა გიას აქვს საკმაო გამოცდილება ის კარგად ისწრებს ამერიკას ევროპას და ისეთ და თუ ესეა რატომ მალავენ ევროპის დემოკრატიული ქვეყნების და ამერიკის სპეცსამსახურები ასე საგულდაგულოდ მათი ლიდერების, პრემიერების და პრეზიდენტების ღამეული დასვენების ფაქტებს. რატო არაფერი არ ვიცით? ჩვენ მაგალითად იმის შესახებ მერკელი როგორ ატარებს ღამე და ინგლისის პრემიერ-მინისტრი ან საფრანგეთის ყოფილიან წარსულიან ამერიკის. ერთი ბელუსკონი ყავდა ხმაში ამოღებული. ერთი ბელუსკონი ყავდა ეს ხმაში ამოღებული, მაგრამ დანარჩენი ერთ საგულდაგულოდ დამალებდა ესა დამალული და თუ ჩვენ გვინდა ევროპისკენ სვლა მაშინ რატო უნდა გვიკვირდეს ჩვენი სამსახურების, რომელიც ასევე მალავენ პრეზიდენტის კულტურული დასვენების პროგრამას. ხოლმე მე მასუხა მაგრამ ის თუ ჩვენ გვინდა ევროპის გასვლა ახლა ეს ფაზა მომჭახული. ზაღშეთ ვიზაკითხება მაგრამ იმან დალოცილო თუ ჩვენ გვინდა ევროპის გასვლა, იმდენი რაღაცა აქვს ამ ევროპისგან გადასაღები რაღა ამ კუთხით ვიწყებთ შედარებებს. არა ამ კუთხით ვეჯიბრებით, ვედრებით. ცოტა სხვა რამეთ ხარ დაგვეცხო. იცით რა მე ევროპის ლიდერების გამოული გართობების შესახებ? რატომ უნდა ვიცოდე? არა ხო დადიან 100%-იანი დადიან ახლა დაუჯერა არ მჯერა რომ ვერცეთ საქართველოს მოქალაქეს ვერ დააჯერებთ რომ ევროპის ლიდერები ღამე დროს არ ატარებენ ბუდაპარტში და ჩვენ რა დააშავა? დასვამენ ამ კითხვას გია. უკიდე განვა ეს ყველაფერი, უკიდე განვა და გას რას მართლა გამოყოლილი კომპლექსები ეთქვა ბავშვებიდან გამოყოლილი კომპლექსები და რაღაცა აი დღეს მოვასწრო ეს შტაბეთი დაურჩება. იქ არ უკვით ეს არაფერი. საფრანგეთში მაგალითად სისილით მოკდნენ როცა იმენდონ და ლევისკის სკანდალი იყო და საფრანგეთში მიღებული. ყველა მიცოდა რომ მიტერანის მეორე ცოლი ცხოვრობდა იქ. მაგრამ იქ რაღაც ყველაფერი საფრანგეთში მიღებულია თუ არა ცოტა საკამათო საკითხი, იმიტომ რომ გადაყო ერთი პრეზიდენტობის კანდიდატი რაღაც დაახლოებით ესე იგი ლევისკისებურ თავგადასავალს გადაყვა და ამიტომაც არის რომ მე მაგალითად დარწმუნებული ვარ რომ ეს მიხელ სააკაშვილმა მოგესალმებით ამერიკაში მიიღო განათლება და ზუსტად ისე იქცევა როგორც მას დასავლელი ექსპერტები ურჩევენ ეს არის სწორედ ჯდება დასავლურ სტანდარტებში არა ეკოლოგიის უნივერსიტეტის არასწავლელი ჩვენი სპეცსამსახურები ვერ იჩენენ ისეთ პროფესიონალებს როგორც თქვა გერმანელები ინგლისელები ფრანგები და ამიტომ ხდება რომ დაჩი საგურია აკეთებს ამის ესე ვთქვა ესე გამოჩენა შეიძლება მე ცოტა პასუხი ამას რომ ჯერ ერთი შორს ვარ იმაზრისგან რომ ევროპელი ლიდერები ესეთ აღვირახს მცხოვრებას ეწეოდნენ სააკაშვილის საკაშვილისავით მაგრამ ასევე მან
მინდა რომ ერთი რაღაც ვთქვა რომ იქ უფრო გაცილებით მეტი დრო ეთმობა ალბათ მედიის თავისუფლების საკითხს ან შეიძლება მაგას დროც აღარ ჭირდებოდეს იმიტომ რომ იქ არსებობს ასეთი რამე იქ არ არსებობს რომ ეს ანტენა საქართველოს არის ქვეყანა სადაც ანტენა არის პრობლემა საქართველოს არის ქვეყანა სადაც ტერიტორიული მთლიანობის დაკარგვა და არამხოლოდ ომიანობის დროს სხვათა შორის ბატონო ვასიკო მოგეხსენებათ რომ ომიანობის გარდა ჩვენმა პრეზიდენტმა მთელი უდიდესი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი მიწები, ძალიან მნიშვნელოვანი ტერიტორიები გადასცა მეზობლებს, ისე მათ შორის რუსეთს მნიშვნელოვანი ნაწილი, რა აი ყოველგვარი ცერემონიის გარეშე. ისე დავეთ ახმე რომ პრობლემა არის მხოლოდ ანტენა. ხალხმა არ უნდა შედარებს თეფში არის პრობლემა. ჩამბით აღარ არის. სხვა შორის ჩვენ ამ გადაცემას დღესაც კი მიხედავთ იმისა რომ გამოცხადდა საარჩევნო, ჯერჯერობით ვარ უყურებს ნახევარ საქართველოს მეტი, მაგრამ დავეთახე რა 22 დათხოვაა რომ ესე იგი სუში ბარის და ბუდაბარის აგრეგატ მოყარული პრეზიდენტი მიდის ღამის 4:00-ზე და მაინც და მაინც იმ დროსა და იმ ადგილას ხდება ამ საქმის აგრეგატ მოყარული დაჩი საგურიად. ერთი ეს გითხარი დაჩი, ესეც არ ჩაუმართავია როგორ პიროლოგიაში ეს როგორ ხდება რომ ღამის 4:00-ზე შეიძლება პრეზიდენტი გადაიკვეთეთ ბუდაბარში, სადაც ახლა სწორად გამიგე თბილისის არც ერთ ნორმალურ ადამიანს არ მოუახლა ზად ღამის 4:00-ზე სპეციალურად მივიდეს იმ ადგილზე. ეს ერთსაც გეხება და მეორესაც ეს ჩემი შეფასება ამჯერად. ახლა ნორმალურს მე არ გულისხმობ, შეურაცხყოფის კუთხით მე გულისხმობ, ესე ვთქვა ნორმალურს იმ თვალსაზრისით რომ ამდოს ეს ხალხი ემზადება მეორე დღისთვის. სააკაშვილის გარემოცვიდან ჟონავს ინფორმაცია და მხოლოდ ამას ვიტყვი და მეც არაფერს თქვენს ნებართვით და აქ დავა. Ну, ესე იგი თქვა რატომ გასას ერთ-ერთ სახელმწიფო საიდუმლო ფაქტობრივად. Так, ახალ ეგზემპლარს შეუღარას. ჩვენ ესე იგი ისღა დაგვშენია რომ რეკლამა გამოაცხადოთ ჩვენს ეთერში. შესავლის გარეშე პირდაპირ დავიწყებ, გავაგრძელებ ჩვენ კონსულიუმს უპროსწორედ. დაჩი, გასაგებია რომ ის რაც გუშინ ბუდაბარში ხდებოდა 4:00-ზე არ უნდა აღშენ არ უნდა გენახა. არ უნდა ენახა ჩვენს ოპერატორს რათა შემდეგ არ ენახა ეს ეგვიპტელ საქართველოს და არ ენახა შეიძლება აქედან გამომდინარე სუფლიოში სხვაგანაც. მაგრამ შე კარგი კარგად ინფორმირებული ადამიანი ჩახარ და ხუმარ არის ისე რომ ამ შეკრებას ესწრებოდნენ გარკვეულად პრეზიდენტთან დაახლოებული პირები. შეიძლება ითქვას ზედმეტად დაახლოებული პირები, ეგრეთ წოდებული განდობილები და ხუმარ იყო მათ შო ამ ადამიანებს შორის ისეთები რომელთაც არ აქვთ ეს პასუხისგებლობის გზნობა, ან უცხო ქვეყნის მოქალაქეები ტერმა არაქნას, რომელთაც შეიძლება რომ გაახმაურონ ამ ასე ვთქვათ კულტურული პროგრამის დეტალები და სულ მოგჭრან თავი და გამოგვაჭერონ რომ იყვიან დუნიაზე. კი, მე მახსოვს ესეთი ფაქტი, როდესაც ჩვენი პრეზიდენტის ზედმეტად ახლოს მყოფმა ერთ-ერთმა ადამიანმა თავის ვებგვერდზე გამოაქვეყნა ჩანაწერები იმისა თუ როგორი სერვისით ასე ვთქვათ როგორი სერვისი გაუწია მან ჩვენ პრეზიდენტს დოქტორი დოტის ამბავი გამახსენდა ახლა მე ამ შემთხვევაში და დოქტორი დოტი შევიხსენოთ სხვადასხვა შე დოქტორი დოტი შეგვიძლია გავიხსენოთ მე ვთქო პროდიუსერს თუ აქვს რაიმე ეპიზოდი სახეზე მაინც დაგვანახოს ეს ჩვენი ქვეყნის დიდი მეგობარი იყო სხვადასხვა უნდა ვთქვა და ძალიან გულშემატკივარი სხვადასხვა პრეზიდენტის და ხარდაჭერი და ახლო მეგობარი ძალიან კარგად მეპყრობა. თავს დაცულად გძნობ და ყველაფერი მაქვს რაც შეიძლება მოვისურვო. როგორც კი მხედავს, მაშინვე იმას მეკითხება, ხომ არ მშია და შემდეგ იწყებს უამრავი კერძის შეკვეთას. ასეთია დოქტორ დოთის თბილისური შთაბეჭდილებები. მისი ვოიაჟიდან უკვე ერთი თვის შემდეგ კი დოთის ფილმები და ფოტოები უკვე ქართულ ფორუმებზეც გაჩნდა და ვრცელი და მხიარული დისკუსიაც გამოიწვია. დოთის ფოტოებისა და მასაჟისტობის განხილვის შემდეგ ფორუმზე ერთი მთავარი კითხვა გაჩნდა. რამდენი დახარჯა პრეზიდენტმა ელიტური მასაჟისტის საკუთარი თვითფრინავით თბილისში ჩამოყვანაზე? კი, ახლა ავკალბატონზე, ჯერ ესე იგი როგორი შეიძლება გური არ აღიჩვილდეს ამ ადამიანს, რომ ესე იგი დოტის ესე ვთქვათ მადაზე როგორ იყო ზრუნვა, რომ სულ არ ეკითხებოდნენ ესე ვთქვათ, სულ ეკითხებოდნენ რომ ხوارქშია, ან ხომ არ აქვს ცხურია, ესე ვთქვათ, მაგრამ როგორ ფიქრობ ახლა გია შენ რომ ეს აი ეს ასე ეს ქალბატონი ეს ჩვენი ძვირფასი მეგობარი ეს კბენია მასაჟისტკას კბენით უკურნალობს ამდანაც მეუბნები და ახლა ჩვენ პრეზიდენტზე თითქოს ცუც არაფერს არ ამბობს. მაგრამ აი მე ამას გულისხმობდი სწორედ რომ აი ესეთი დაუფიქრებელი გაცხადება მართალია კარგი და კეთილი გული და გაშლილი გულით ესე რომ იყვია. რეკლამა გაიკეთა ერთი ჩინო. მან გაიკეთა რეკლამა, მაგრამ ჩვენ დარკვეულად პრეზიდენტს ჩააწერა მასაჟი და როგორც ვიცი მაინც და მაინც ჩვენ სახალბელოდ ქვეყანა არ წარმოშთით და ესეთი ფაქტის ენა შეხარ აღმოჩნდებით კიდე და მერე დაჩემაც მინდა რომ გააგრძელოს. ხა მასაჟი ესეთი რამეა. ყოველს პერე ნირვანაში ხარ, მერე რაღაც ისვენებ.
ადამიანი ვიცი რა განიტვირთოს და ნუ არ შეარგეს ამ კაცს არც იმას გესუში არ შეარგო მერე ბუდაბარი არ შეარგო ახლა კალბატონმა დოტყვაც გაწირა და მასაი სადუბლებები გამოაჟღარა არა დათასრულია თქვენი პრეზიდენტი მაგრამ ისე გია კაცმერეთქოს ახლა მასაჟზე შეარგო ირონია გამოიჩინა და გადახტილი ომის მერე მეთოდეს გმირულად გადახტილი ომის მერე ამოდენა იმპერიასთან ადამიანი რომ მასაჟს იკეთებდეს ეს რა გასაკვირია ხა რა თუნდა ეს მასაჟი სულიერი ხივილები დაიამა აღიდგინო ძალები სხვა რისთვის ძალები აღიდგინო ამიტომ გასაკვირია მასაჟი იკეთებდეს ახალი ენერგიით რეგვეთოს წერს გასაკვირია რა სიწევს ეს როგორ ფიქრობთ დაჩი არა რითია ეს გამო უცხო დაგულისხმობ რომ მე ისევ იმას პირდა დაუბრუნდე და რა სიწევს ეს მერე ვიტყვი რომ როგორ ფიქრობ ეს ამბავი ისე თქვა ესე დარჩება მხოლოდ რომ ბუდაბარში იყო თუ უნდა ველოდოთ შენი ინფორმაცია როგორ არის რომ რაღაც ამდაგვარი შეიძლება კეთილი გულით ისევ რაღაცა სიურპრიზის წინაშე აღმოჩნდება და მას ჩავწარდება ეს ბუდაბარი და ესე თქვა ჩვენც რაღაც უხერხულ მდგომარეობას არ გამოურიცხავ რომ ამ ასე ვთქვა ამ ინდუსტრიის წარმომადგენელმა რომელიმე თალბატონმა მის ვებგვერდზე გამოაქვეყნოს ახლა დოქტორი დოთივით რაღაც გარკვეული დეტალები როგორ გაატარა დრომან ჩვენ პრეზიდენტთან და ეს სულაც არ გამიკვირდება იმიტომ რომ მოიხსენებათ აგერდოთზე ბძანეთ რომ მან ჩინებული რეკლამა გაიკეთა ამით რის ხარჯზე და ჩვენი ქვეყნის იმიჯი ამით როგორ შეიძლება ეგ ერთი საკითხია მაგრამ სააკაშვილმა ჩვენი ქვეყნის იმიჯი რა ვიცი პიკი სად არის მის ალბათ აი გორის ინციდენტი შეიძლება გავიხსენო გორში როდესაც ხო ხავდა ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტის სამარცხვინოდ ხო ხავდა ესე ხმამაღალი შეფასება და შეიძლება შეიძლება ესე ვთქვათ რომ დაბომბას არიდა თავი წინასწარ შეჩეულ პოზიციაზე ხო მაგრამ იმ დაბომბას მარტო მაგანა არიდა თავი ისტერიკაში იყო ადამიანი ჩავარდა ისტერიკებში იქ ბავშვებიც არიან იმ კადრებში რომლებიც ძალიან ესე ქოჩოს პრეზიდენტს უყვარს რომ გაჭირებო მაჩვენა და მე რაღარ ამთავროს ხოლმე გაქცევას გაჩვენებო ეს არის და სიმხელის თავი არ სტივა შეიძლება ამანდაზით ხელმძღვანელობდა ხო და არ ვიცი მაგრამ კაცო ქართველი კაცია და საქა რაღაცა სტუმარ მასპინძელი მაინც არ წაუკითხია რაღაცა სტუმრები ყავდა მას როგორც მახსოვს იქ და მიატოვა ის ხალხი თვითონ გაიქცა სამშვიდობოზე ხელი მაინც მოეკიდებია სტუმრებისთვის და ქალები იყვნენ ბავშვები იყვნენ რაღაც ცოტა გამოიჩინა შენ საკმაოდ გამოსწრული ჟურნალისტი ხარ და იცნობ ამ სოფლიოში ესე ვთქვა ჟურნალისტიკაზე როგორ ფიქრობ შენ როდესაც პრეზიდენტი მე ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა ეს სხვათა შორის და სულადაც არ არის სახუმარო როდესაც პრეზიდენტი ესე დახულ გარემო მოში, როდესაც გარეთ ესე ვთქვათ ასეთი დაჩი იგელოდება, რომელიც ასე ვთქვათ ასე აგორებს ამ ამბავს და შიგნით არიან ვიღაცეები. მართლაც რომ სრულიად ტყუილი დაწეროს ვიღაცამ, მაგრამ დაწეროს რაღაც მემუარები და აღწეროს და დაწეროს იქ ბევრი ისეთი უხერხული რამ. ხომ ვერ დაანტკიცებს ვერაფრით, ეს ხომ გარკვეულად მოწყვლადია ახლა ამ ფაქტების წინაშე, რომ ეს არ მოხდარა. ხო ვერან ვეღარ იტყვის იმღერა დაჩი, ყოველთვის იტყვის რომ თუ ესე არ იყო, მაშინ შევეშვითო. არა, დანასვარი პირი აქ იქ არ ის არის. იქ არაპატიებენ ის რამეს, თუ მართლა არ მოხდა ფაქტი, იქ ხუთაფესას არაპატიებენ. იქ ამორიცხული ეგრე არ არის. ეს პრესის არაპატიება ეს გადაჭარო, ანუ დაჩისო ეს არ ენახა და თქვენი ოპერატორი არ ყოფილიყო იქა და რაღაცა ეს არ არის რა ეთქვისება აპარატისაც ეთქვისება ხო მეკონია ერთ ამბამდე მივდივარ რომ ხომ არ ჯობია თვითონ პრეზიდენტის იმიჯის უსაფრთხოებისთვის რომ მან დაჩისთან ერთად იაროს ასე დაწესებულებაში და კულტურული პროგრამის მონაწილედ გახადოს და დავამეგობროთ ანუ ხომ არ ჯობია უბრალოდ პიარის თვალსაზრისით ჩვენ კონსულების ბოლოსკენ მივდივართ და ეს დახტრო და გამოვიტანოთ ხო და რაღაც ესეთი საინტერესოებისკენ მივდიხარ მე მანამდე ერთ ხილპალ გულს გავაკეთე მე რატომაც გონია რომ ბუდაბარის ამბების მერე მით უმეტეს უკვე ჩაერთო საარჩევნო ორთვიანი გამოცხადებული არჩევნები პრეზიდენტის შემდეგი პორმალი იქნება აუცილებლად ვენახში ორი არ იქნება სიყვარული ვენახში ხინო რო ეს იქნება ეს მეზობლები როყო სახელები რო არის სიმართლე ერთად და შეიძლება შეესაბამისოს და შეიძლება გამოკრახელი შემდეგი ნამდვილად იქნება კახეთში შემდეგი შეხვედრა კახეთში ვენახში კახეთი და ვენახი აღარ აგვი რა მგონი აღარ არის და სად უნდა იყოს მე შემდეგი აკითხოთ რომ მე ვენახში ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ქვეყნის ბედი მაღელვებს ვენახში ნამდვილად შვიდა თავალ მე ყველა კახელი ვეხსვენდობი ისინი საჯაროებია და ცუდი არავისგან ისე ვთქვათ არასდროს კახელისგან საქართველოს არ გაუგიათ მაგრამ მე ნაკლებად ვენდობი იმ გარემოცვას რომელიც გუშინეს ესე ვთქვათ 4 საათზე იყო და ეს ფაშფოთებს მე თორე თავისთავად მე დასვენებაში პრობლემას ვერ ხედავ ვინმე რამე ცუდი არ მოუგონოს
ჩვენში რამე არ მოიგონენ, რა თქმა უნდა, არის, მაგრამ აქ მოსაგონით სააკაშვილი ისე იქცევა, რომ ძნელია რომ მოუგონო. თვითონ ისეთ რაღაცეებს მართებს თავის თავს და ამ ქვეყანას და მის იმიჯსაც ხოთა შორის, რომ ძნელია რომ მას აჯობო რამის დამართებაში, ასე ვთქვათ. და ასევე აქ მინდა კიდევ ერთ რაღაცას გაუსვა ხაზი რა, რომ აი წეღან ბძანეთ, რომ სააკაშვილი თანმა რომ დამპატიჟოს მსგავს დაწესებულებაში. ერთად წავიდეთ ასეთ დაწესებულებაში. და უბრალოდ მე მყავს მეუღლე, რომელიც არის ფეხბურთელი, რომელიც ძალიან მიყვარს, რომელსაც ძალიან დიდ პატივს ცემ, ასევე ჩემ თავსაც ძალიან დიდ პატივს ცემ, და დოქტორ დოტთან და დივას თანამშრომლებთან ერთად, თუნდაც მათთან ერთად პრეზიდენტიც იყოს, ნამდვილად არანაირი სურვილი არ მაქვს. გავსილათ იყო პრესაც დავსდები დისკოტეკებზე. მე ალექსეიო დაპატიჟა უნივერსიტეტის ბავშვები რამე ბასეინში ცურვაზე, თუ არ ხდები ხო? ეხლა ხან იყო. საკმაოდ უყვარს ხომ დაპატიჟება? Ну, ყოველ შემთხვევაში ჩვენ გვიდოდა რომ რაღაც გარკვეული თანამშრომლობა შედგარიყო და საწუხაროდ, ესე იგი, დაჩი ვირტუალურად გამოცხადა ხელს უარი უპასუხა და ჩვენ ყოველ შემთხვევაში გავიგეთ რომ დაჩი არივლის პრეზიდენტთან დისკოტეკებზე და ბუდაპაშტში, თუმცა მე ვფიქრობ რომ ამას გარკვეული სახელმწიფოებრივი დატვირთვა იქნებოდა, ამით ხოლოდ მოიგებდა პრეზიდენტით ჩვენი ქვეყანაც და დაჩი რას მოიგებდა მართალი გითხრა არ ვიცი, მაგრამ ეხლა ეს ესე ვთქვათ საუბრის ბოლოს არ შეიძლება ერთი რამ არ გითხო. დღეს გიამაც ახსენა, არჩევნები დაინიშნა, უკვე გამოცხადა 1 ოქტომბერს იქნება და თქვენი ოპონენტები და თქვენი საკმად გყავთ, გეტყვიან რომ დაიწყო არჩევნები. ეს არის შავი პიარის აგორების ცდელობა, ეს არის ჭიქაში ქარეშხლის აგორების ცდელობა და ნუ შევქმნით ამისგან რაღაც განსაკუთრებულ აჟიოტაჟს. და ის რომ თქვენ არიცით რა არის ბუდაბარი, ხართ გოიმები და სინამდვილეში პრეზიდენტი რომ დადის ნა ბუდაპარში ღამის 4 საათზე თელი დღის ნაშრომი, ეს ხოლმე იმას ნიშნავს, რომ ეს არის პროგრესული ადამიანი, ეს არის ენერგიული ადამიანი და პირიქით უნდა ამაყობდეთ ამითი. აი მას გეტყვი, რას უპასუხებდი თქვენ ამ ოპონენტს? ბუდაპარი არის პროგრესი. მე უპასუხებდი, რომ მათ კონსილიუმი ნამდვილად ჭირდებათ, ოღონდ ვინც ასე ფიქრობს, ჩემი აზრით მათ ჭირდებათ ასათიანზე მეგულება ერთი ორგანიზაცია, სადაც კარგი კონსილიუმი. აღარ არის. წამლად ხო გაყიდეს და რაღაცა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ის შტატის ადამიანებისა სადღაც არის შემორჩენილი, ვისთან ერთადაც შეიძლება ამ საკითხზე კონსილიუმი და მათთვის ადეკვატური დახმარების გაწევა. რატო კი არ მოგწონს პრეზიდენტი, რომელიც ესე თქვა დადის პროგრესის სიმბოლოში ბუდაპარში და ჰარმონიულად უთავსებს ერთმანეთს შრომასა და დასვენებას? მე ხა პრეზიდენტს ხედავ სადიციას არჩევნებში. და უკაცრავ პასუხია, გაბას გეტყვია სხვათაშორის, ეს არის სწორედ ის მოდერნიზაცია, ეს არის პროგრესი, ხოლო შერაზე ცხუმრობი თქვი, აი ბუდაპეშტში, ესე იგი ვაგის პარკში, კაკლებში სიარული, ეს იყოს ის დრომოჭმული დრო, რასაც ემუძვის სწორედ სააკაშვილი, ემუძვის იმ ღიპიანებს და ეს არის სიარულში ახალი დრო ბუდაპარში სიარულისა და პროგრესის. აი ეს არის დაპირისპირება. სააკაშვილი ამას ამბობს, ეს არის პროგრესი ბუდაპარი, ხოლო კაკლებში ბუდაპეშტი იყო რეგრესი. ვაჟი კომუნისტებს ხოთ ეს სლოგანი დაუპირისპირო სტიქია ჩვენი ორგანიზებულობა და შემართება. ეთქო პრეზიდენტი ამას უპირისპირებს სტიქიის შემოსა. მე ერთი გამორჩა შეიძლება ვენახში კი არ იყოს, შეიძლება იყოს ახლად გადახურული სახლის ბანზე, შეიძლება იყოს კახეთში შემდეგ კი. შეიძლება ვენახში არ იყოს. პროგნოზები, მაგრამ ბანზე გაიგე კატასახები. მე არ ვიცი შე რატო ფიქრობ, მე ვფიქრობ რომ მეც რაღაც უნდა დაგეთახო, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაში არსებული გაჭირების ფონზე მე ვფიქრობ რომ მას ექსპერტები და პიარის სპეციალისტები მათ შორის უცხოელები ეტყვიან რომ ეხლა მეტად უნდა შეერწყა და შეეზარდო შენ უფრო ეროვნულ ორგანიზმს და ამისთვის უკეთესია რომ ბუდაპარში კი არ მოგეწებოს პიარში, არამედ მოგეწებოს წვადი, кейფი, ხელა და თიხა და შენი ხელით ადამი დაგეცეს. შენი ხელით გამოხდილი არაკი მაშინაც კი, თუმცა მე მგონი არის არ გადახდა კანონით, გამოხდა კანონით აკრძალულია და მიღებული არ არის. ასე რომ შეიძლებაოდები, შენ ელოდები რომ ელოდები რომ აიც რომ მოხდება ეს ბალზე კახეთში გასხვებული დღევანდელი კონსილიუმი დასასრულს მიუახლოვდა. ჩვენ რაღაცაზე შევთანხმდით, რაღაცაზე ვერ შევთანხმდით. მე ვფიქრობ, რომ მაყურებლის აზრიც ორად გაიყო. რასაკვირველია, იქნებიან ისეთები, რომლებიც დაჩის პოზიციას გაიზიარებენ, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ არიან ისეთები, რომლებიც მოხიბლული არიან იმ პროგრესით, რასაც ესე ვთქვათ, პრეზიდენტი ასხივებს თავის გარშემო. და სწორედ დღეს, როდესაც დაინიშნა პირველი ოქტომბერი, დაინიშნა და ოფიციალურად გამოცხადდა, რომ 1 ოქტომბერს იქნება არჩევნების სრულად ნათელია, რომ გზა სუში ბარიდან დაწყებული გზა და გამავალი ბუდაპარზე ეს მიემართება 1 ოქტომბერს და სწორედ ჩვენი მოქალაქეები 1 ოქტომბერს თავის არჩევანით გადაწყვეტენ, შემდგომში უნდა იაროს პრეზიდენტმა ბუდაპარში თუ არ უნდა იაროს და მხოლოდ აქ
გამოხატავს ქართველებინებას. ჩვენ ამ ჩვენი კამათით ვერ გადავწყვეთ, მას ასე ამ დასკვნით დავებშიდობოთ და ერთმანეთს თქვენის ნებართვით, ჩვენ შევხვდებით ხვალ კონსილიუმში და ხვალ ახალ სატკივარზე ვისაუბრებთ.